ჩვენ წვილია ბატონო თამას, თქვენ ამით აღიარეთ, რომ თქვენ არ ახართ ადამიანი. დაუძლებელია ხალხო, რომ ეს რაც ხდება და ქალაქს ასეთი გამოწვევა გააკეთა. მოდი ერთად თქვენ აღვუთხრათ არა იმას, რაც მოხდა გუშინ, არა უთხრათ იმას, რასაც ამ ქალაქში ერთხელ საბოლოოდ გამთავრდება პირადი ინტერესების გატარება ამ შენობაში. ეგ იცოდეთ ყველა. ისტატესა ისმისები რაღაც ეს ხალხი რაღაც ეს პატარა ადამიანები პატარა გადაწყვეტილებებს გებულობენ. ჯერ საკრებულოს თავმჯდომარეს უნდა კონდეს ელემენტარული ცოდნა კანონის, რომ კანონი რაც მაინც გააკეთოს, თუ რამე უნდა გააკეთოს. ის რაც მან გააკეთა, ესა პირდაპირ კანონის უკეში დარღვევა და ის მიიღებს ამაზე შესაბამის პასუხს. ჩათვალეთ, რომ მე ვარ ქუთაისელი და მე ვარ თქვენს გვერდი და მე ვარ ამ ქალაქის ბევრსაც ჩამოთვლი ხო? რა მოგვიდა ხალხო ასეთი რომ როგორც გვინდა კანონს ისე ვჭრით და ვკერავთ. რა მოგვიდა ესეთი რომ იურიდიული ნორმებით ვარსებოთ. ბრავო ქუთაისი! აი ახლა ჩემი თვალები უყურებს გაგვიწებულ ქუთაისს, იმ დაცინვებს რაც ამდე ხარ მოდიოდა. მოდის კორიანტებივით რომ რა გჭირთ ამ ქუთაისში? არაფერი ძალ დაგჭირდება თქვენი შემხედვარე. გაუმარჯოს ქუთაისს და ქუთათურებს. ჩენი როარ ღვთის შვილებად, დიახ, არც თუმონებად, უფლის თაღზე სიკეთე ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი ქვეყნის ჭირვალამით მერთმა ცით შეერთა ღვთისმშობლისა წილხვედრია მიწა იმერიელთა ღვთის სიმართლეს ნუ გავხედავთ ურჩულოთა წევლითა შევმოსოთ სიკეთით და შევმოსოთ წვერითა ვიყოთ ქრისტეს მიერი და კეთილ სულში ჩართული სული ძველი გამალაკოთ სული ნახტი ქართული ჩემოწმო სირცხვილი უნდა დაფარდეს სირცხვილი ნახტად ჯერანო თქვენი შემხედვარე დაფარდება ბრავო ქუთაისი მეტი გამოვალთ მე ვარ პასუხისგებელი 1500 ოჯახზე ხვალი და ნიკ დავდგები სადაც ქუთაისის ბედი და ქუთაისის ჩილვა იქნება პრობლემას მაგრამ ეგენი დიდი ჩოილანის ჭუჭი არიან ხალხო დავარტავის დაეთრიო ათას ოთას გადავცემს ერთად ბოდიზმის ჩემი ინტელექტუალურ ყველაფერი დავარტვე ბოდიზმის